სტუდიაში ჩვენთან ერთად იურისტი ანა თავხელიძეა. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა რომ გვითხოვთ დროს. ანა, აუცილებლად ვისაუბრებთ რამდენად საკმარისი იყო სახელმწიფოს რეაგირება მკვლელობამდე, ჯერ ვთქვათ იმაზე რაც მოხდა მკვლელობის შემდეგ. რას ამბობს სახელმწიფოს პასუხი, უნდა გაფართოვდეს თუ არა ბრალდებულთა წრე, რამდენად ადეკვატურია ქცევა ტრაგედიის შემდეგ მაინც? აუცილებლად ბრალდებულ პირთა წრე უნდა გაფართოვდეს. გამომდინარე იქედან, რომ ძალიან ბევრი ადამიანის მხრიდან დანაშაულის ჩადენა იკვეთება და ამაში პირველ რიგში ვგულისხმობ დანაშაულის შეუტყობინებლობას, რაც არ შეიძლება მხოლოდ დედის და ბიძის პასუხისმგებლობამდე დავიდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა იცოდა ამ ფაქტის შესახებ და ყველა ასეთი ადამიანი უნდა გამოავლინოს გამოძიებამ და დააკისროს პასუხისმგებლობა. მათ შორის შეიძლება იყვნენ მეზობლები, ნათესავები, ადამიანები, რომლებიც აღნიშნავდნენ აითაჯის მიმართ ძალადობას, ადამიანები, რომლებიც მის მკვლელობას შეესწრნენ და მათ წესით უნდა ცოდნოდათ იგრა სტატუსით იმყოფებოდა ბავშვი სხვა სოფლიდან. ცხადი ამ ადამიანებს ინფორმაცია ჰქონდათ და სახელმწიფომ უნდა შეისწავლოს მათი პასუხისმგებლობის საკითხი. ასევე შესწავლის საგანი არის ბრალდებულის ოჯახის წევრების პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ როგორც გავრცელდა ინფორმაცია, დაახლოებით 2 თვის განმავლობაში თავისუფლება ჰქონდა ბავშვს უკანონოდ აღკვეთილი და ცხადი ამასთან ერთად ცხოვრობდნენ ოჯახის სხვა წევრები, რომლებიც დიდი ალბათობით ამაში მონაწილეობას იღებდნენ, ხელს უწყობდნენ ბრალდებულს, რომ მას ეს დანაშაული ჩაედინა. და ტყვეობა ფაქტიურად. რა თქმა უნდა, ამიტომ ვამბობთ, რომ ეს არის თავისუფლების უკანონო აღკვეთა ბავშვის მიმართ და ასევე მათი მხრიდან ბავშვის მიმართ შესაძლო დანაშაულის ოჯახში ძალადობის ფაქტი უნდა გახდეს შესწავლის საგანი. დანაშაული, რომელიც სულ მცირე ორ მასოფელმა იცოდა. სულ მცირე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო, ანუ დანაშაულთა წრე ფართო. როგორც თქვენ თქვით, მაგრამ ამ შემთხვევაში ვიდრე ვისაუბრებთ ეტაპებზე, ხო, სკოლას რა უნდა გაეკეთებინა, ოჯახი რომ საერთოდ გამოვრიცხოთ და მეზობლები. წარმოუდგენელია, რომ სოფელში ასეთი ამბავი არ ცოდნოდა პოლიციას. კი, ჩვენთვისაც ნაკლებად დამაჯერებელი არის, რომ თითქოს პოლიციამ, ადგილობრივმა პოლიციამ ამ ფაქტის შესახებ არ იცოდა. ჩვენ ძალიან ცუდი გამოცდილება გვაქვს, როდესაც დოკუმენტურად იყო დადასტურებული, რომ პოლიციამ იცოდა ბავშვის მიმართ სექსუალურ ძალადობის ფაქტის შესახებ, რასაც ადრეულ ასაკში ქორწინებას უწოდებენ, მაგრამ სინამდვილეში არის ბავშვზე სექსუალური ძალადობა და მათ რაიმე რეაგირება არ მოუხდენია. როდესაც ამაზე დავა დავიწყეთ, დღემდე არც ერთ პოლიციელს პასუხი ამის გამო არ უგიათ, რაც არის წახალი ისება პასუხისმგებელი სახელმწიფო უწყებების უმოქმედობის და ნორმალიზების ბავშვთა მიმართ ამ ტიპის ძალადობის. ამიტომ ეს საკითხი შესწავლის საგანი უნდა გახდეს, თუმცა მაღალი მოლოდინი არ გვაქვს, რომ ამაზე ეფექტური გამოძიება ჩატარდება და გამოვლინდება პასუხისმგებელი. კი, ანუ ერთგვარად მთელი ის სისტემურ ხარვეზებს და დამოკიდებულებას აჩვენებს, ხომ ეს ერთი უძიმესი საქმეა. ის ახალ ხოდამცველის ანგარიშებში, არა მხოლოდ გასული წლის ანგარიშში, მუდმივად ხდებოდა ეს საკითხი, რომ იყო მიმართვიანობაც მათ შორის. ანუ სახალხო დამცველის აპარატს მიმართავდნენ ამ იძულებითი ნიშნობის და ქორწინების საქმეებზე, მაგრამ ხშირად წერდა მაშინაც ომბუდსმენი, რომ სახელმწიფო უწყებები ვერავლენდნენ იძულების ფაქტს. ანუ ეს რაღაც პოლიტიკური ნების საგანია, საკანონმდებლო ხარვეზების ბრალია, თუ რისი ბრალია? ნიშნობის ამბავზეც იყო ჩანაწერი, რომ არ არსებობს კანონი. ვერ ავლენენ, არ არის ალბათ სწორი აღწერა, უფრო ეს არის არ გამოვლენა სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ პოლიტიკური ნება სწორედ არ არსებობს, რომ ბავშვთა მიმართ ძალადობას კომპლექსურად საწყის ეტაპზევე ებრძოლოს სახელმწიფო, მათ შორის საგამოძიებო უწყება. ეს დიდ ძალისხმევასთან და გამოძიების რაღაცა გამოძიების პროცესში საოცრებების ჩადენასთან არ არის დაკავშირებული. ასეთი შემთხვევები ყველაზე მარტივად მიდის პოლიციის ყურამდე და რა თქმა უნდა, მათ შეუძლიათ რომ ადრეულ ეტაპზევე შესაბამისი ზომები მიიღონ. პოზიტიური გამოცდილებებიც არსებობს და გაზიარდა კიდეც არაერთი შემთხვევა, როდესაც თავიდან იქნა არიდებული ძულებითი ქორწინება ბავშვის მიმართ, ძალადობა ბავშვზე და პოზიტიურად დასრულდა, მაგრამ ასეთი შემთხვევები არის ერთეული. უბრალოდ ეს ხდება იმიტომ, რომ ჩვენ საზოგადოებაში ჯერ კიდევ ნორმალიზებული არის ბავშვთა მიმართ ამ ტიპის ძალადობა და არც ერთ შემთხვევაში ეს ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ არ არის დაკავშირებული კონკრეტულ ეთნიკურ ნიშანთან ან კონკრეტულ თემთან. ეს პრობლემა არის საქართველოში, თითქმის ყველა რეგიონიდან ქონია შემთხვევები მსგავსი მაგალითები. საქმეებს ახსენებდით ნინი ცეცხლაძე 14 წლის თვითმკვლელობამდე მიყვანის საქმე, ძალიან ბევრი საქმეა ასეთი. მოდით დაუბრუნდეთ განათლების სისტემის როლს და რგოლს ამ შემთხვევაში.
სკოლაში პოზიტიური შემთხვევები როცა ახსენეთ, მახსოვს პედაგოგი როგორც ერთ-ერთი გოგონას მხარდამჭერი, როცა მან თავი დააღწია არასასრულ გადაწყვეტილებას სამწუხაროდ ამ შემთხვევაში ნახეთ როგორც ჩანს სრულიად საპირისპირო სურათი, სად იკვეთება სკოლის დირექტორის როლი, ვრცელდება თუ არა მასზეც პასუხისმგებლობა, ის საჯაროდ ნაკლებად რჩება, ჩანს თუ არა რამე თუ გაქვთ ინფორმაცია თქვა მასალებში. ის დანაშაულები რაც ჩადენილი არის სავარაუდოდ აითაჯის მიმართ არის გამძიმე კატეგორიის დანაშაულები სულ მცირე. ამიტომ ნებისმიერ ადამიანს აქვს ასეთი დანაშაულის შეტყობინების ვალდებულება და ამის შეუტყობინებლობა არის დანაშაული. არა მხოლოდ სკოლის დირექტორის, არამედ ყველა იმ ადამიანის, ყველა მასწავლებლის თუ მეზობლის ნათესავის, რომელმაც იცოდა, რომ ეს დანაშაული იქნა ჩადენილი აითაჯის მიმართ, დანაშაულის შეუტყობინებლობის გამო პასუხისმგებლობა უნდა დაიწყოს. სავარაუდოდ თავადაც არასრულწლოვანი ცოლი ყავს, სავარაუდოდ ასე ვთქვა. ცალკე გამოძების და შეწყალისაგან და დასტურა ყოფილმა დირექტორმა ექსკლუზიური ინტერვიუში აუცილებლად თქვენ ამბობთ, რომ პოლიტიკური ნება არ არსებობს. კანონით ისჯება დანაშაული, რომელსაც გარკვეული ჯგუფები ადათ წესებით ამართლებენ, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში. არა მხოლოდ გარკვეული ჯგუფები, ზოგადად საზოგადოებაში. ხო, საზოგადოების გარკვეული ჯგუფი და აუცილებლად უნდა ეკითხოთ, ანუ როცა ამბობთ, რომ პოლიტიკური ნება არ არსებობს, აი პოლიციამ კანონის დასაცავად რატომ ვერ იმოქმედა, რა იმალება ამის მიღმა? ეს არის შიშები? არა, ჩემი შეფასებით ეს არის იგივე სტერეოტიპული დამოკიდებულება და ის, რომ სამართალდამცავ სისტემაშიც არის გაბატონებული შეხედულება, რომ ასეთი ქცევა არ არის დანაშაული და ასეთი ქცევა არის ნორმა და ამიტომაც ხდება ასეთ დანაშაულებზე თვალის დახუჭვა, გამოძების არ წარმოება. როგორც შეიძლება პოლიციალისთვის ეს იყოს ნორმა, როცა კანონი ამას კრძალავს. ნახეთ, თქვენ გახსოვთ შემთხვევა რამდენიმე კვირის წინ თუ რამდენიმე თვის წინ, როდესაც ქუთაისში მოსამართლემ 12 წლის ბავშვის მიმართ სექსუალურ ძალადობაზე საპროცესო შეთანხმება დაამტკიცა. ასეთ შემთხვევებში ძალიან ხშირად გამოიყენება საპროცესო შეთანხმების ინსტიტუტი, რაც ასევე არასწორია და ეწინააღმდეგება ბავშვთა უფლებების დაცვის საერთაშორისო და ეროვნულ სტანდარტებს. იმიტომ რომ სახელმწიფო უწყება არის ლოიალური ამ კატეგორიის დანაშაულის მიმართ და ფიქრობს, რომ ეს არის არა ბავშვთა მიმართ ძალადობა, არამედ ეს არის ოჯახის შექმნა, ტრადიციით, კულტურით, სტერეოტიპებით რაღაც ესეთ აბსურდული განმარტებას არსებობს და სულეთ არასამ. კანონი კარგი გვაქვს, უბრალოდ ამ კანონს პრაქტიკაში არ იყენებს სახელმწიფო. ნუ მეტნაკლებად კარგი გვაქვს კანონი. უბრალოდ ამას პრაქტიკაში სახელმწიფო არ იყენებს. გამოსავალი არის ის, რომ სახელმწიფო უწყებებმა შეცვალონ დამოკიდებულებები. ტრაგედიები ცვლის ამ დამოკიდებულებას პრაქტიკაში. თქვით რომ აითაჯი ხომ არ არის გამონაკლისი სამწუხარო და ალბათ არ იქნება. აი ბევრი საქმეა ამ მიმართულებით, რომელიმე საქმეზე მაინც იყო შედეგი, რაც უნდა ყოფილიყო, ხო თქვა. ამ ქვეყანაში შეცვალაზე საქმე უმძიმესი გავიხსენეთ, სხვებიც იყო ეს ჩამ თვალი არ არის მოკლე. ძალიან სამწუხაროდ, ხო, ძალიან სამწუხაროდ ამ ქვეყანაში არც ერთი მიმართულება ტრაგედიებით ცვლილებებს არ იწვევს. ამ შოვის საქმე ალბათ ერთ-ერთი კარგი მაგალითი შეიძლება იყოს ამის. ისევე როგორც ბავშვთა მიმართ ძალადობის შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან ვრცელი არის იმ ბავშვების ჩამონათვალი, რომლებიც სისტემა მიმსხვერპლა დაწყებული 4 წლის ნინო ზალინაშვილით, ნინი ცეცხლაძით, ლუკასირაძით და ასე შემდეგ. ბევრი არის ასეთი შემთხვევა და ვხედავთ, რომ იგივე სისტემურ პრობლემებზე უბრალოდ იგივე ხდება ჩვენ გარშემო და ეს არის მხოლოდ სახელმწიფო უწყებების პასუხისმგებლობის საკითხი. სანამ სისტემა არ შეიცვლება, მანამ ტრაგედიიდან ტრაგედიამდე ვიცხოვრებთ. კი ბატონო, და რომ დაუბრუნდეთ ისევ საქმის მიმდინარეობას, თქვენ ახსენეთ და დაზუსტება მინდოდა, რომ ბრალდებულის ოჯახის წევრებზეც არის პასუხისმგებლობა. თითქოს იყო რაღაც განმარტება, რომ მათ არ აქვთ იმდენივე ტვირთი, რაც ამ შემთხვევაში გოგონას ოჯახს ეს აგვიხსენით ეს ასია. ეს ეხება მხოლოდ დაკავებულის, თქვა მშობლებს სავარაუდოდ ვინც იქნებოდა უშუალო შემსწრე ამ ზალდობის. ვისაც ბრალდებული ბიჭის ოჯახის წევრებზე, რომლებიც გარკვეულწილად მათ აქვთ პრივილეგია, რადგან ოჯახის წევრი არის, დანაშაულის შეტყობინება, შეტყობინების ვალდებულება არ ეკისრებათ, იმიტომ რომ ოჯახის წევრი წინააღმდეგ ჩვენების მიცემის ვალდებულებისგან ათავისუფლებს ჩვენი კანონმდებლობა ნებისმიერ პირს. თუმცა ცალკე არის დანაშაულის შეუტყობინებლობა, მაგრამ სხვა საკითხია დანაშაულში მონაწილეობა და ამ ნაწილში აუცილებლად გამოძიება და უნდა შეიწავლოს მათი პასუხისმგებლობის საკითხი. მაგრამ მარტო დაიტაცა, ვიცით როგორ მოხდა ეს. დასადგენი არის ეს გარემოება, იმიტომ რომ ერთი ვერსია გავრცელდა, რომ გატაცება მოხდა, მეორე ვერსია იყო, რომ გატაცება არ მომხდარა და ეს გამოძება უნდა დაადგინოს და გარდა იმისა, რომ ეს უნდა დაადგინოს გამოძება, საზოგადოებას ინფორმაცია უნდა მიეწოდონ პროაქტიულად, რა გარემოებები დადგინდა, რა გადაწყვეტილებები იქნა მიღებული, იმიტომ რომ ძალიან მაღალი არის საზოგადოებრივი ინტერესი და გარდა ამისა, ამ ტიპის საქმეებზე საზოგადოების ინფორმირება რას აქვს
პრევენციული ხასიათი და ასევე ხელს უწყობს ასეთ შემთხვევების გამოვლენას. ამ ნაწილშიც, როგორც წესი, მოისუსტებს სახელმწიფო უწყებები და ხედავთ, რომ როდესაც ბავშვთა მიმართ ძალადობას ან ფემიციდის შემთხვევებს ეხება საქმე, როგორც წესი, ანგარიშვალდებულად ართვლიან თავ საზოგადოების წინაშე. ხო, თუ სისხლის სამართლის საქმე არ დაიწყება მიმართულებით პედაგოგების მიმართ, რა რეაგირება უნდა ჰქონდეს თუნდაც განათლების სამინისტროს? სკოლის პასუხისმგებლობის საკითხით გას ყველა შემთხვევაში, მიუხედავთ იმისა, იცოდნენ ამ ფაქტის შესახებ თუ არ იცოდნენ. თუ იცოდნენ და შეტყობინება არ გააკეთეს, ეს არის დანაშაულის შეუტყობინებლობა, მაგრამ რამდენიმე კვირის განმავლობაში ბავშვი, რომ საგაკვეთილო პროცესში არ იყო ჩართული, მას ევალებოდათ მიიღოთ ზომები, რა თქმა უნდა, რომ გაერკვიათ ამის მიზეზი. დარწმუნებულიყვნენ, როგორი იყო ბავშვის მდგომარეობა, რა მიზეზით არ იყო ის ჩართული საგაკვეთილო პროცესში და ამ ნაწილში მათ უნდა მიემართათ, მათ შორის ჩაერთოთ სოციალური მუშაკი და უშუალოდ ბავშვთან გადაემოწმებინათ. მათ შორის არის უკვე ვარაუდი, რომ ეს არ იყო პირველი შემთხვევა ამ სკოლისთვის, მით უმეტეს ჩვენ როდესაც ვახსენებთ დირექტორის შემთხვევას, რომელსაც სავარაუდოდ ასევე ყავდა არასრულწლოვანი. ხო, დასასრულს. ამ ვალდებულების შეუსრულებლობა სკოლის მხრიდან არის გულგრილობა, რაც ასევე დანაშაულს წარმოადგენს და მინიმუმ ამ ნაწილში უნდა მოხდეს აუცილებლად გარემოებების დადგენა და შემდგომში სამართლებრივი შეფასება. ხო, ეს კიდევ ერთი მაგალითია სამწუხარო რეალობისა, როცა არ ყავს მხოლოდ ერთი დამნაშავეა მთელი სოფელი, ამ შემთხვევაში ორი სოფელი და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ამ რაღაცა ეგრეთ წოდებული ადათ წესებით არ აიხსნას დანაშაული. აი, ჩვენ დირექტორზე ვისაუბრებთ უფრო ვრცლად, შემდეგ სამირა ბაიროვაც ჩაგვერთობა და ვნახავთ კომენტარს. მანამდე მინდა კიდევ ერთხელ ვუთხრათ გოგონებს, რა ბერკეტია მათ ხელში, როცა ფიქრობენ, რომ არავინაა მათი მხარდამჭერი, მათ შორის შესაძლოა არც მშობელი. კი, აუცილებლად გოგოებმა უნდა იცოდნენ, რომ იძულებითი ქორწინება ეს არის დანაშაული და მათ უფლება აქვთ და უნდა მიმართონ მათთვის სანდო ადამიანს, უნდა მიმართონ პოლიციას, უნდა მიმართონ სოციალურ მუშაკს, მოგმართონ არასამთავრობო ორგანიზაციებს და ჩვენ აუცილებლად დავიცავთ მათ უფლებებს. არ უნდა დავარწმუნოთ გოგოები, რომ ეს არის ნორმა, რომ არ არსებობს სხვა გამოსავალი, რომ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით ასეთი რამე მისაღები არის და ნორმა არის და პირველ რიგში ეს უნდა გააკეთოთ ცხადია სახელმწიფომ, რომ ამ ბავშვებს ადრეული ასაკიდანვე ასწავლოს, რომ ეს არის ძალადობა და არ შეიძლება ძალადობაზე გავჩუმდეთ. გარდა ბავშვებისა, აუცილებლად მეზობლებს, ნათესავებს, ზრდასრულ ადამიანებსაც უნდა მიმართოთ და უნდა ვუთხრათ, რომ მათ ევალებათ კანონით ასეთი შემთხვევების შეტყობინება პოლიციისთვის და თუ ამას ისინი არ აკეთებენ, მაშინ ჩადიან დანაშაულს და თანაზიარნი არიან ამ ძალადობის. მადლობა. ანა, ძალიან დიდი მადლობა. ანა თავხელიძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.